გესაუბროთ, რომ შეიძლება ჩემი არხი წაიშალოს. მოკლედ, ვინც არ იცით, ჩემი არხი შეიძლება წაიშალოს, ოღონდ მე შეიძლება მე თვითონ წავშალო, თუ არ გამოიწერთ ჩემ არხს. და უნდა გესაუბროთ ჩემი არხის შესახებ. ჩემი არხი შეიქმნა 9 თვის წინ, რაც არ ანუ რაც 9 თვის წინ შეიქმნა ჩემი არხი. და რაც ძალიან არის ისეთი, რაც მეწყენს. და აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, თუ გინდათ, რომ ჩემი არხი არ წაიშალოს და ჩემი არხს მოტივაციულად დავბრუნდეთ. ნუ ჩემი არხს ვერ წავშლი, მაგრამ ჩემი არხს ვერ წავშლი, მაგრამ აუცილებლად არ დავდე ვიდეოს, თუ ესე გაგრძელდა. და დღეს მინდა გესაუბროთ ესეთ შესახებ. მოკლედ, შეიძლება დამბანონ Roblox-ში, დავარეპორტო, დამბანონ Roblox-ში, ან მე თვითონ წავშალო Roblox-ი. და დღეს სწორედ ამაზე უნდა ვისაუბრო Roblox-ში. Roblox-ში შეიძლება წაიშალოს ძალიან მალე, შეიძლება წაიშალოს, მაგრამ არ მინდა რომ მე წაიშალოს. აბსოლუტურად გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ არის ყლაკი, რა თან გამოტართ ჩემი ვიდეოები. ახლა ეს იმას აქნის. ხო, მოკლედ, კაი, ამ იმებს ვერ გავაქცევი. ხო, მოკლედ დღეს მინდა გესაუბროთ Roblox-ის თოვერების შესახებ. მოკლედ, ამ თოვერებისში უნდა ეს თოვერები იქნება. თოვერები შეიძლება წაიშალოს და თვითონ თამაშიც შეიძლება წაიშალოს, რაც ძალიან ცუდი იქნება. კრეკრაფტმა აღიარა ამ თამაშის წაშლის შედეგად, რომ კრეკრაფტმა აღიარა, რომ თამაში შეიძლება წაიშალოს. და ეს ძალიან ცუდი იქნება. და მეგობრებო, ძალიან მინდა, რომ ეს არ მოხდეს, მაგრამ შეიძლება ესე მოხდეს, ან და შეიძლება წაიშალოს Roblox-ი საერთოდ. იმიტომ რომ აი იმ ვიღაცამ ვინ ამომართდება, მაგრამ Facebook გვერდზე რო ვიღაცა ფსიქოლოგიოთ ვიღაცა რო არისო, მაგას შეიძლება 25,000 ადამიანმა უნდა მოაწეროს ერთ თვეში ხელი. და Roblox-ის წაშლაზეა და 25,000-მა მოაწერა. ახლა გადაწყდება მეგობრებო, წაიშლება თუ არა Roblox-ი თვითონ. არ მინდა რომ Brawl Stars-ი წაიშალოს, მაგრამ სხვა გზა არ გვაქვს. უნდა წაიშალოს. მეგობრებო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, რადგან 96%-ს არ აქვს ჩემი, 93.9%-ს არ აქვს ჩემი არხი გამოწერილი. და ახლა ახლა ვგანახებთ. ჩემი არხს რამდენი სად აქვს ჩემი არხი გამოწერილი. მეგობრებო, აგეთ 90 სად არის? აქ იყო, აი აქ სადღაც იყო 93.9%-ს არ აქვს ჩემი არხი გამოწერილი. და გამოწერით აქვთ, ვინც მიყურებს და მოსწორთ ჩემი ვიდეოები 6%-ს. ანუ ვინც უყურებს ვიდეოებს და არ, ანუ ვინც უყურებს ვიდეოებს მოსწონს, მაგრამ არ ალაიქებს და არ იწერს ჩემ არხს, 93%-ია. ეს რიცხვი ჩემთვის ძალიან ცუდი რიცხვია, ამიტომაც საოცრად გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარისღლაკი. ეს რიცხვი ჩემთვის ძალიან მაღალი რიცხვია. კაი, ახლა დავიწყოთ. განვაგრძოთ ჩვენი Roblox-ის დაპარაკი. და აი მეგობრებო, ეს არის ყველაზე დიდი რიცხვი, 93.9, აი ამდენ რიცხვს არ აქვთ გამოწერილი მეგობრებო. და ახლა მეგობრებო დავბრუნდეთ, რომ დავბრუნდით ჩვენ Roblox-ის თამაშს. და ძალიან არ მომწონს, როდესაც Roblox-ი წაიშლება. მაგრამ არა უშავს. Roblox-ის მთავარია Brawl Stars-ი არ წაიშალებს, თორე მეტი არაფერი არ მინდა. ხო, მეგობრებო, ამდენი ხანი გაჩუმებული ვიყავი, ჩემთვის ვიდექი, აქ რაღაცებს თამაშობდი, მეგობრებო, ახლა ძლივს ვაკეთებდი, აქ გაჩუმებული ვიყავი და ეს მომენტები შეიძლება ამოვჭრა. უკვე ამოვჭრი. ახლა წავიდეთ, მეგობრებო. ხო, მოკლედ შეიძლება 25,000-მა ადამიანმა მოაწერა Roblox-ის წაშლაზე ხელი და შეიძლება Roblox-ი წაიშალოს. კიდევ ერთხელ გეუბნებით, გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარის ღლაკი და ახლა ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.